საზოგადოებას საქმის კურსში ვაყენებდით და ინფორმაციას ვაწვდით პერიოდულად 2019-ის განსახორციელებელ პროექტებთან დაკავშირებით, რაც დაფინანსებული იყო როგორც რეგიონული განვითარების ფონდიდან, ისევე ადგილობრივი ბიუჯეტიდან. დღეს ჩვენი შეკრების მიზეზი არის გარკვეულად რეზიუმირება გავაკეთოთ, რადგან როგორც გახსოვთ, 1 მაისამდე ჩვენ მქონდა გამოწვევა, რომ 75%-ით და ზემოთ ყოფილიყავით მზად დასაკონტრაქტებლად იმ პროექტების, რომელიც უნდა განხორციელებულიყო წელს. ვართ ქვეყნის მასშტაბში ერთ-ერთ პირველ პოზიციაზე და ზოგიერთ მუნიციპალიტეტში არათუ 75%-ით, 100%-ით არის შესრულებული ჩვენი დასახული ამოცანები სრულად მხარეში. კარგი მდგომარეობაა როგორც რეგიონული პროექტების თვალსაზრისით, ასევე ადგილობრივის განხორციელების კუთხით, საკმაოდ მაღალი პროცენტია და ყველა პირობაა იმისა, რომ ჩვენ მქონდეს ამბიცია მივიღოთ დამატებითი ფინანსური რესურსები და განვახორციელოთ დამატებითი პროექტები.